სალამ იმ შეერ ხალხს. თქვენი თხოვნით ჩამოვედით თელავში, ამ ულამაზეს ქალაქში და მოვედით რესტორან ზოდიაქოში. თქვენ თუ დაგიჯერებთ, თელავში საუკეთესო ხინკალი აქ არისო. ამიტომაც გადავამოწმებთ და გავშინჯავთ აქაურ ხინკალს. ასევე ჩემს ყველა გამომწეს გთხოვთ კომენტარებში დაგვიწერეთ, სად გინდათ რომ წავიდეთ. თქვენი საზრით სად არის საუკეთესო ხინკალი. აუცილებლად გითხარით, იმიტომ რომ ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ თქვენს გამო. არ დაიზაროთ, გააზიარეთ, დაგვიკომენტარეთ, დაალაიქეთ, გამოიწერეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ გვაძლევს უზარმაზარ მოტივაციას. ვიდეოს მაყურებელთა 90%-ზე მეტი არ არის ჩვენი გამომწერი, რაც ცოტა რავი გულსატკენია. მოგეთ თვითონ არ დავიწყებ, თქვენ გამოიწერეთ, მე კიდე შევალ. დავაი, წამო შევიდეთ გიო. აბა მშიერო ხალხო, იმედია თქვენც ჩემსავით კარგად ახართ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ თელავში, თქვენი თხოვნით, ჩამოვედით, უნდა გავშინჯოთ აქაური ხინკალი, რომელიც ლეგენდარული არის, მეგობრებო, ზოდიაქოს ხინკალი. მოდი დავიწყებ, ვინაიდან თელავში ვარ, თელავური ხინკლით, სანამ ცხელია. თელავშიც ცოდნიათ კაი ხინკალი. ჩემდა გასაკვირად ეგეთ კაი ხინკალს არ ველოდებოდი, გულახდილი რო ვიყო. ძალიან კაი ხინკალია. ჩვენ გვაქვს 4 სახეობის ხინკალი: თელავური, ქალაქური, ნადუღის და საფირმო კლიკე, რომელიც ძალიან განსხვავებული ხინკალი არის. როგორც ხედავთ, არის დაბრაწული, შემწვარი და თან რაც მნიშვნელოვანი არის, მოხარშვის გარეშე. ანუ ჩათვალეთ, ეგრევე იწვება და ძალიან მაინტერესებს სხვათა შორის ამ ხინკლის გემო. პირველად ვშინჯავ ეგეთ ხინკალს. აუ. სხვანაირი ხინკალი არის, ანუ ვერც ერთ ხინკალს ვერ შეადარებ ამ გემოს. თან წვნიანია, თან ხრაშუნაა. ყოჩაღ ამ ხინკლის მომფიქრებელს ისე როგორ უნდა მოიფიქრო ეგეთი რაღაცა, მაგრამ ვიც მოიფიქრა, ღმერთმა გაუმარჯოს. ყველაზე რთული ჩემ შემთხვევაში არის არჩევანი, რომელი გავშინჯო შემდეგი. მოდი გავშინჯავ ქალაქურს, სანამ თბილია, შავი პიმპილი დამავიწყდა წინაზე და არ გამიბრაზდეთ. აჰა, უკენი. აბა გავშინჯოთ ქალაქური. მაგარია. თელავურმა აჯობა ქალაქურს. არ მოველოდი, მაგრამ თუმე თელავერებს ცოდნიათ ხინკალი. ეხლა გავშინჯავ ნადუღის ხინკალს. აუცილებლად ერბო, მეგობრებო. მოდი ხინკლებსთან შევაფასებ. საფირმო კლიკეს ხინკალს, ხო? აი მართლა გულახდილად 9.8 ქულას დაუჭერ, რომელიც არის ძალიან კარგი შეფასება. უბრალოდ რა ხდება, იცი, ეს არის რაღაც განსხვავებული ხინკალი არის, ანუ კიდე უნდა ვჭამო რა, მაპატიეთ, მაგრამ რა შეხედეთ. პატარაზე მოვკვიჩე და მინდა დავამტკიცო, რომ გარედან არის ხრაშუნა, აი რაღაც სპეციფიური ის აქვს.
ტექსტურა და შიგნით შეხედეთ ღმერთო მაპატიერო გავაფუჭე ხინკალი, მაგრამ ეს ხინკალი ძალიან მომეწონა, ძალიან. აბა გავშინჯოთ აქაური ლუდი, საფირმო. აია ლუდი და ხინკალი. მე თქვენის ნებართვით თებს შევიცვი უცებ, მონტაჟი იქნება ახლა. ხო, მოყეთ უგემრიელესი ხინკლის მერე ცოტა ლიმონადს გავშინჯავ. ესეც ხას უშვავ არის ამ რესტორანში დამზადებული. საუცხოო გემოა, საუცხოო. ეხლა კიდე მეგობრებო ძალიან რთული არჩევანი. მწვადი, ხაშლამა, ტოლმა ვაზის ფოთოლში თუ ქაბაბი, თან ორნაირი. მოდი რო არ ეწყინოს არც ერთ კეთს, რომელიც ყველაზე ახლოს არის ჩანგართან, იმას გავშინჯავ და მივირთმევ. ესე იგი ჩვენ აქ გვაქვს ორი სახეობის მწვადი. ერთი არის სტანდარტული და მეორე არის ნეკნის. ეხლა მე გავშინჯავ, მე როგორც ვთქვი, ეს არის ჩალაღაჯი. ვისაც ცოტა მჭრეხოლში გიყვართ, რაღაცა მიზეზების გამო, ეს არის იდეალური ნაჭერი. კახეთს ვერ დაუკარგავ მწვადის შეწვის ხელოვნებას. მოდი, უცებ გადავარ ხაშლამაზე. აი, კაი ნაჭერი უნდა იყოს, იმენა უნდა თაფთაფებდეს. ცოტა სუდნავ გაგვიცივდა, მაგრამ ხაშლამა მაინც ხაშლამაა. კაი ნეკნის ნაჭერი. ხაშლამაც ძალიან კაია. ხაშლამას დაუწერ მაღალ შეფასებას. მოდი, თან ცოტა შეფასებები რო არ დამავიწყდეს, ამ ხინკლებს შევაფასებ. საფირმო ხინკალს დაუწერ 9.8 ქულას. სიმართლე გითხრათ, ეგეთი განსხვავებული ხინკალი ნაჭამი არ მაქვს. რაც შეეხება თელავურს დაუწერ 9.4-ს. უფრო მეტად მომეწონა ვიდრე ქალაქური. ქალაქურს დაუწერ 9.2-ს და ნადუღის ხინკალს დაუწერ 9.3-ს. აქ თუ მოხვართ და რომ მოხვართ, აუცილებლად გასინჯეთ საფირმო. რაც შეეხება მწვადს, მე გავშინჯე პირველი სტანდარტული მწვადის ნაჭერი, ეხლა გავშინჯავ ნეკლს. პირადად კახელები ამობენ, რომ მწვადი უნდა იყოსო ნეკნისო და აი ეხლა გავშინჯავ და დავაგემოვნებ. რაც არ უნდა ვთქვა, კახელებს ნამდვილად ვერ დაუკარგავ მწვადის შეწვის კულტურას და ტრადიციას. მწვადს დაუწერ გამართულ 9.5-ს, მომეწონა. ხაშლამასაც დაუწერ 9.4-ს და ეხლა უკვე გადავალ ჩემს მარცხნივ, სანამ ძალიან გაცივდა ქაბაბზე და ტოლმაზე, რომელიც არის ვაზის ფოთოლში. მოდი დავიწყებ კერძით, რომელიც მაინტერესებს ყველაზე მეტად. ეს არის ქაბაბი ტომატის პომიდრის წვენში. ნამდვილად კაი მოფიქრებაა. აბა შევაფასოთ ქაბაბი. წვენი ნამდვილად აქვს, არაა გამოშრალი. კახეთში რაც ყველაზე მეტად მოწოს, ხო? კერძებს რაც იწვება მაყალზე, ნამდვილად მაყალზე კეთდება და არა ვითომ მაყალზე. სუნი აქვს და არომატი აქვს, ძალიან კარგი და სპეციფიური. მოდი, ჩემის აზრით ერთ-ერთ დაუფასებელ კერძზე უნდა გადავიდე. ეს არის ტოლმა. აბა მეგობრებო, გავშინჯოთ აქაური ტოლმა. ტოლმა ნამდვილად კაია და მართლა მომეწონა.
მოდი ნელა-ნელა გადავარ ვერდიქტზე. თავამად შემიძლია ვთქვა, რომ თელავში საუკეთესო ხინკალი არის აქ. ვინც აკომენტარებით რომ ზოდიაქოში მოდიო, საუკეთესო ხინკალი თელავში მანდარიო, გეთანხმებით. მე სადაც გავსინჯე, ყველაზე მეტად მომეწონა აქ. განსაკუთრებით ხას უსვარ საფინი. ერთადერთი რაც ცოტათი აკლია სისველი, ასე თქვათ, არის ქაბაბი, მაგრამ არომატიდან გამომდინარე მაინც მაგარ შეფასებას დაუწერ. 8.5 დაუწერ ამ ქაბაბს, 8.6 დაუწერ ამ ქაბაბს და ტოლმას ვაზის ფოთოლში დაუწერ გამართულ 9 ქულას. მოკლედ, თქვენი თხოვნით ჩამოვედით ზოდიაქოში. ნამდვილად ვისიამოვნეთ. არაჩვეულებრივი გარემო არის, სხვათა შორის მე არ მოველოდებოდი, რომ დამხვდებოდა ეგეთი გარემო. ყველაფერი სისუფთავე, დეკორაციები, სილამაზე, აი ჩემს ზურგს უკან ბუხარი, საოცარი ბუხარი, ნამდვილად მაგარ შეფასებას იმსახურებს. ასევე სერვისი, ხედავთ თუ რა დონის ატრიბუტიკა არის გამოყენებული და სტაფი. საბოლოო ჯამში მშიერი კაცი და მისი გუნდი რეკომენდაციას უწევს ამ დაწესებულებას. თელავში თუ იქნებით, აუცილებლად შემოდით და ჩემი ხათრით აი ეს აუცილებლად შევუკვეთეთ. ეს არის საოცარი ხინკალი. მოკლედ გემშვიდობებით, თქვენთან ვიყავი მე, მშიერი კაცი და შევხვდებით უკვე სხვა გადაცემაში. აბა, peace.